გამარჯობათ, ქვენ უყურებთ გაცემა hashtag საზოგადოებრივი ბაუცხების აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გაცემას გაუძღობთ ჩვენ მარიამ ტაგიძე და მე ივანე ბაკურაძე. მოგესალმებით, 19 საათზე ტრადიციულად ვიწყებთ დღეს მთავარი ჰეშტეგების მიმოხილვას სტუმრებთან ერთად. ცხადია, კორონავირუსია, როგორც საქართველოს, ასევე მსოფლიოს მასშტაბით მოწინავე თემა. გადაცემის პირველ ნაწილში ციფრული სოლიდარობის პლატფორმის შესახებ მოგიყვებით, რომელიც კორონავირუსთან საბრძოლველად შეიქმნა. ახალი ვებგვერდის შესახებ უფრო მეტ პროექტის ავტორები თავად გვეტყვიან. დღეს ჩვენ ასევე კორონავირუსის ფონზე მოქალაქეებისთვის ძალიან აქტუალურ საკითხებზე გავაგრძელებთ საუბარს გადაცემის მეორე ნაწილში. სურსათის მარაგის შესაძლო ამოწურვისა და პროდუქტებზე ფასების ზრდის ტენდენციის შესახებ უფრო მეც გეტყვით სურსათის უნებლობის ექსპერტი ეკატერინე ბურკაძე, რომელიც რამდენიმე წუთში შემოგვერთება. დღეს საქართველოს პარლამენტში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან დაკავშირებული საკანონმდებლო ინიციატივის განხილვას კორონავირუსის გავრცელების საფრთხის გამო შეშემოპირდა. თემის წარმომადგენლები, მშობლები და ამ საკითხებზე მომუშავე ორგანიზაციები ეწინააღმდეგებოდნენ. აღნიშნული კანონპროექტის შესახებ მაია შიშნიაშვილი კოალიციის მოძრაობა ცვლილებებისთვის წარმომადგენელი გვესაუბრება. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ვაგრძელებთ პარასკევის ჰეშტეგს გაფიცვა ტყიბულში. იქ არსებულ ვითარებისა და საგაფიცვო მოთხოვნების შესახებ ტყიბულელი მეშახტე რუსლან ბუცხიკიძე მოგვიყვება. ახლა შეგახსენებთ, გადაცემა პირდაპირ ეთერშია Facebook გვერდზე, სადაც შეგიძლიათ გაგვიზიაროთ მოსაზრებები ჩვენს ჰეშტეგებთან დაკავშირებით და აქვე მოგწეროთ იმ თემების შესახებ, რომლებიც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. ახლა კი დაუბრუნდეთ პირველ ჰეშტეგს. პირველი ჰეშტეგი, ივანე, როგორც თქვით, კორონავირუსია. საქართველოში კორონავირუსისგან განკურნების პირველი შემთხვევა დღეს დადასტურდა. პარალელურად კი კორონავირუსის გავრცელების საპრევენციო ღონისძიებები მიმდინარეობს. დღეს გახდა ცნობილი, რომ 18 მარტიდან ორი კვირით იკრძალება საქართველოს სახელმწიფო საზღვრებზე შემოსვლა უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის. დროებით იკეტება საქართველოს სამთო სათხილამურო კურორტები. 60 წელს გადაცილებულ მოქალაქეებს ეძლევათ რეკომენდაცია მაქსიმალურად მოერიდონ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებს. რეკომენდაცია მიეცათ კაფეებს, რესტორნებსა და ბარებსაც, დროებით შეზღუდონ მოქალაქეების უშუალო მომსახურება. ოფიციალური ინფორმაციით, ამჟამად კარანტინის რეჟიმში 627 ადამიანი იმყოფება 54 კი სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ. პარალელურად ამ პროცესებისა მოქალაქეებისთვის სხვადასხვა სახის რჩევა, ინიციატივა თუ სასარგებლო ინფორმაცია ვრცელდება სოციალურ ქსელებში. მირიან ჯუღელი, ერთ-ერთი ასეთი ინიციატივის ციფრული სოლიდარობის პლატფორმის შექმნაში ღებულობდა მონაწილეობას, ასევე აჩო სვანიძეც, რომლებიც უფრო მეც გვეტყვიან აღნიშნული პლატფორმის შესახებ. ისინი ჩვენ პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით გვერდებიან. საღამო მშვიდობისა, მირიან, აჩო, როგორ გესმით? ჩვენი მადლობა, რომ მოახერხეთ და ხართ დღეს ჰეშტეგის სტუმრები. საღამო მშვიდობისა, ძალიან კარგად ისმის თქვენი ხმა, იმედი მაქვს ჩვენიც კარგად ისმის. კეთილი, დავიწყოთ საუბარი. რა ტიპის ინფორმაციას მოუყრის თავს აღნიშნული პლატფორმა, შექმნის იდეის შესახებ გვესაუბროთ, რატომ იყო მნიშვნელოვანი ამ პლატფორმის შექმნა სწორედ ახლა, როდესაც არაერთი ხშირ შემთხვევაში გადაუმოწმებელი და ცრუ ინფორმაცია ვრცელდება კორონავირუსთან დაკავშირებით? მოდით მირიან თქვენგან დავიწყოთ და შემდეგ აჩოსთანაც გადავალთ კითხვით. ესე იგი, ეს იდეა მოგვივიდა დაახლოებით 3 დღის წინ, როდესაც უეცრად გავიგუძეთ, მოვედით სამსახურში და ვთქვით, რომ გამოდერეთ და რომ პანდემია ძალიან სწრაფად ვრცელდება და ბევრი კომპანია გადადის დისტანციურ მომსახურებაზე. რაღაცნაირად შეგვექმნა ერთი პლატფორმა, სადაც ყველა ეს სერვისი იქნებოდა თომისადგომი. ადამიანებს შეეძლებოდა თქვათ, დილით რომ გაიგუძებენ, ნახონ თუ რა სერვისები შეუძლიათ საქმიდან გაუსვლად მიიღონ, იმიტომ რომ მსოფლიო ჯანდაცვის სპეციალისტების რეკომენდაცია არის, რომ ადამიანები მოერიდონ გარეთ გასვლას. ერთი მიზანი ჰქონდა და მეორე მიზანი ჰქონდა ძალიან სწრაფად და აქტიურად ვრცელდება ყალბი ამბები ყოველდღიურად, ყოველ წუთში ფაქტობრივად, და გვინდა რომ ამისთვისაც გვებრძოლა. ამიტომაც დაახლოებით 26 საათში დაუღალავია შრომის შედეგად გავაკეთეთ ეს პლატფორმა, რომელიც გავუშვით ეგრევე და მუდმივად იმის მერე ვაახლებთ, ვამატებთ ახალ სერვისებს, ასევე კითხეთ და დახმარებათ ხოლმე რამდენიმე მედია ორგანიზაციას, ათა ისინი დაგვეხმარონ ყალბი ამბების გადამოწმებაში და მათაც ავტომატურ რეჟიმში შემდეგ დებთ ხოლმე ამ ვებგვერდზე. დიახ, თქვენ ყალბი ამბების შესახებ დაიწყეთ საუბარი. სწორედ ასეთ ვითარებებში ძალიან დიდი ყურადღება ექცევა გადამოწმებული ინფორმაციის გავრცელებასა და მიღებას მოქალაქეებისთვის. ასე ვთქვათ, თქვენ დაკვირვებით, რა სიხშირით ვრცელდება ყალბი ამბები ბოლო დღეების განმავლობაში და შეგძლიათ ერთი განსაკუთრებით დასამახსოვრებელი ყალბი ამბავიც გაგვიზიაროთ?
საერთოდ ადამიანები, როდესაც ესეთ სიტუაციაში არიან, ისინი ძალიან ბევრი ინფორმაციას ეცნობენ და ძალიან რთული არის გადაამოწმო რა არის და სიმართლე და რა არის თქული. ან მაგალითად ორი დღის წინ გუშინ წინ შეიქმნა გვერდი ამიან გამყრელზე ერთგვარ გვერდს, რომელსაც ძალიან ბევრი მომწონებელი ყო და ძალიან სწრაფად და ეს გვერდი პოსტავდა რაღაც ინფორმაციას სხვადასხვა ჯგუფებში და რამდენიმე საათში MCDC-მ დაადასტურა, რომ ეს გვერდი იყო ყალბი, გარდა ამისა არ ვიცი გუშინ აღმოაჩინეთ, რომ ცელდება ვიდეო, სადაც ერთ-ერთი ადამიანი ამბობს, რომ ხალხმა დალიოს წყალბადის ზეჟანგი იმისათვის, რათა დაამარცხოს კორონავირუსი. ნახსოთ ალბათ ცოტა ხნის წინ იყო ეგეთი ნიუსი, რომ თითქოს ვერტფრენებიდან გადმოასხავდნენ სადაც მიქსიო სიტყვებს, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ძალიან სწრაფად, ძალიან ბევრი არის და ჩვენ ვცდილობთ, რომ აი მაქსიმალურად როგორც კი აღმოვაჩინოთ, ეგრევე გადავამოწმოთ, თუ სიმართლეა დავადასტურო, თუ სიმართლეა, თუ თქვილია, თქვა, თუ თქვილია. აჩვენებს მინდა ვკითხო ახლა პირდაპირ ეთერში შემდეგი სახის კითხვა თქვენ თქვით, აი როგორც მირიანმა თქვა, აჩო 26 საათი ფაქტობრივად ძალიან მცირე დროა იმისთვის, რომ ამხელა დიდი პორტალი მოკლედ შეიქმნა. საჭიროა რა ტიპის მხარდაჭერა გაქვთ თქვენ? ბუნებრივია, ერთი საკითხი არის, რომ ძალიან დიდი სურვილი გაქვთ, ხოლო მეორეა უკვე მატერიალური ტექნიკური გაძლიერება. პირველ რიგში სახელმწიფოს მხრიდან თუ გქონიათ რაიმე ტიპის შემოთავაზება მხარდაჭერის თვალსაზრისით და ასევე კერძო სექტორით თუ აქტიურობს იმისთვის, რომ ეს პლატფორმა უფრო მეტად ინფორმაციული და გამოყენებადი და რაც თქვარია მნიშვნელოვანი გახდეს თითოეული ჩვენგანისთვის. სახელმწიფო სექტორიდან ამ განხრით არ ქონია არანაირი კომუნიკაცია მათთან, მაგრამ უშუალოდ ძალიან ბევრი კომპანია და ბევრი კომპანიამ გამოხატა უშუალოდ სერვისებში დამატების სურვილი, რაც ჩვენ ძალიან მნიშვნელოვნად ქონისთვისაც და რეალურად ვისთვისაც ეს პლატფორმა შეიქმნა, ამ დაველებას ეს პლატფორმა არ სრულებდა იმის სურვილს დაემატოს გამოქონებულს, რამე მისთვის მნიშვნელოვანი სერვისი შეთავაზოს სახლიდან გაუსვოთ შემოსტევის დისტანციურად, ჩვენთვის და როგორც პლატფორმისთვისაც მნიშვნელოვანი იქნება და ბევრი. აჩო, ასევე საინტერესოა რა მოლოდინები გაქვთ ამ პლატფორმიდან და როგორი გამოხმაურებაა, ასე ვთქვათ, ჩვენი მოქალაქეებისგან, როგორც სხვადასხვა სოციალური ქსელების მომხმარებლებისგან, ასევე უბრალოდ რიგითი მოქალაქეებისგან, ვისაც შეუძლია ინფორმაციის მიღება ვებგვერდზე პრევენცია ჯი. სტატისტიკურად შემილი ამაზე პასუხი გაგცეთ, უბრალოდ შემოზღული მომხმარებლების 80% საიზე კონდება და ინტერაქციას აგრძელებს საიზე, ანუ დათვალიერება უშუალოდ შეთავაზებით კომპანიის მხრიდან რაც არ განთავსებული ხილვადი არის ინტერესი ის მომხმარებელში და ბოლომდე ვებგვერდს მიუყვებიან და დათვალიერებენ, ეცნობიან ყველა სიახლეს, სადაც სერვისებს კომპანიები თავაზობენ, ალბი ამბების უშუალოდ კომუნიკაციაც სწორად ხდება საიდან ფიქრობთ, იმიტომ რომ სტატისტიკურად ამასაც ათვალიერებს ხალხი, რეკომენდაციებსაც უშუალოდ ეცნობიან და ბევრი ჩამოშლა ჩვენ საიდზე მოცემულ რეკომენდაციებს და ძალიან კარგი იგვაქვს, რომ ფეისბუქზე თუ გამოყვებით, უშუალოდ შეგიძლიათ ნახოთ ჩვენი რჩევები, ჩვენი ტოპ რჩევები, ასეც შეიძლება, რაც შეიძლება რომ ჩვენს თანამოქალაქეებს დაუზიაროთ. იქაც უშუალოდ რაღაც წუთნახევრიან სასწავლო ვიდეოებში 5-ზე მეტი აქვს ვიდეოებს ნახვა და ჩვენი მხრიდან ჩვენი მისანი რაც არის დღის მანძილზე კარგად სრულდება ეს პროდუქტი. ან წუთნახევრიან ვიდეოს რომელიც გასწავლის როგორ უნდა მოიქცე, რომ პრევენცია სწორად განახორციელო, 5-ზე მეც ნახულობ მომხმარებელი ან ბოლომდე ეცნობა ამ ვიდეოს და შინაარსი ერკვა და მერიან მერე თქვენთან და გადმოვიდეთ შემოჯამებელი კითხვით. კიდევ ერთხელ რომ გვითხათ ჩვენს მაყურებელსაც, რომელ რა ვებგვერდზე გვაქვს საუბარი, როგორ უნდა იპოვონ ეს ვებგვერდი საძიებო ველში და გარდა ამისა ამ პლატფორმის განვითარებისთვის თქვენი სამომავლო გეგმები რა არის და ამით შევაჯამოთ ჩვენი საუბარი. ესე იგი, მომხმარებლები, ადამიანები უნდა შევიდნენ ვებგვერდზე prevencia.eg, სადაც ისინი ნახავენ თუ რა კომპანიები თავაზობენ მათ მსახურებას დისტანციურად, ისინი ასევე ნახავენ რეკომენდაციებს, თუ როგორ დაიცვან თავი პანდემიის კორონავირუსის გავრცელებისგან საქართველოში. ჩვენს ვებგვერდზე მონაცემები არის საჯარო წყაროებიდან და წამოყრებული, ანუ ჩვენ მაგალითად StopGo-დან ამ სამყაროს ვებგვერდზე იქნება რეკომენდაციები აღებული. გარდა ამისა, გაიცნობიან ისინი ყალბ ამბებს. ასევე შევქონით Facebook-ში, რომელსაც ეწოდება პრევენცია
გამოსახავს პლატფორმა, სადაც ადამიანებს შეუძლიათ გამოგვიგზავნონ ის ხალბი ამბები, რასაც აღმოაჩენენ, რათა ერთმანეთს დავეხმაროთ, ჩვენ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ვერ აღმოაჩენთ და რაღაცაა ერთინად მაგალითად ყველაფერი. სამალოდ ჩვენ იმედი არის, რომ რაღაცა მეტი კომპანია ჩაერთვება აქ ფერმის რაღაც სერვისების შეთავაზებაში და ადამიანებისთვის ეს მართლა გახდება რაღაცა კონსოლიდირებული ერთი სივრცე, სადაც მან შეუძლიათ რეალური სხვადასხვა ინფორმაცია მიიღოს ისათვის, რათა ერთად რაღაცაერთ შეოცირდოთ კორონავირუსის გავრცელება. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. წარმატებებს ვუსურვებთ თქვენს წამოწყებას. იმედია, ბევრი ადამიანი მიიღებს სასარგებლო ინფორმაციას, მართალ ინფორმაციას, რაც აუცილებელია ეპიდემიების შემთხვევაში. მირიან ჯუღელი და აჩო სვანიძე ციფრული სოლიდარობის პლატფორმის შემქმნელები იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები და ვსაუბრობდით ძალიან საინტერესო პორტალის შესახებ. დიდი მადლობა მირიანს და აჩოს. ჩვენ მაყურებელს შევახსენოთ ვებგვერდის მისამართი, ეს არის prevencia.g, ასევე სოციალურ ქსელში Facebook-ზეც არის ვებგვერდი ამ პლატფორმისთვის. ჩვენ მოკლედ ვემშვიდობებით მათ და შემდეგ თემისკენ უნდა დავიძრათ მარიამ. ივანე, ახლა სურსათის მარაგის შესაძლო ამოწურვისა და პროდუქტებზე ფასების ზრდის ტენდენციის შესახებ უნდა ვისაუბროთ. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის ნადია ნავასთქმით, ქვეყანაში სურსათის ამოწურვის საფრთხე არ არსებობს, თუმცა ბოლო დღეების განმავლობაში განსაკუთრებით იყო შესამჩნევი ხალხმრავლობა სურსათის მარკეტებსა თუ ბაზრებში. დიახ, სურსათის უნებლობის ექსპერტი ეკატერინე ბურკაძე შემოგვერთება ახლა და უფრო მეტს გვეტყვის, თუ როგორ ხდება სასურსათო მაღაზიებისა და ბაზრების კონტროლი იმისთვის, რომ მარაგი არ ამოიწუროს, ან რა შესაძლო საფრთხეები შეიძლება გამოიწვიოს მომარაგებულმა, თუმცა ვადაგასულმა პროდუქციამ. ეკატერინე, ჩვენ გვერთდება პირდაპირ ეთერში საღამშვიდობისა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორ გესმით ჩვენი? ჩვენ ძალიან კარგად. შეგვიძლია დავიწყოთ საუბარი აი ამ საკითხის შესახებ. ბოლო პერიოდში ჩვენც მოკლედ ძალიან ხშირად დაახლოებთ ვირუსულად გავრცელებულ კორონავირუსივით ფოტოებს, სადაც არის ძალიან დიდი რიგები სასურსათო ქსელებში და ახში შემთხვევაში საზოგადოება წუხს იმის შესახებ, რომ შესაძლებელია კონკრეტულ პირველად სამახმარებლო ნივთებზე შემცირდეს ესე ვთქვათ მიწოდება და ერთგვარ მარაგს ქნიან ამ სულ საკითხთან დაკავშირებით. ბუნებრივად პირველი კითხვა უნდა დაგისვათ იმის შესახებ, რომ სად იკვეთება ამ შემთხვევაში სახელმწიფოს როლი ინფორმაციის მოწოდების თვალსაზრისით და ასევე რომელი სამინისტროები არიან პასუხისმგებელი იმაზე, რომ თუნდაც აღნიშნული მარაგები, თუნდაც კვლავწარმოება, თუნდაც ის, რომ ეს დეფიციტი ქვეყანაში არ გაჩნდეს, ან თუნდაც სოფლის მეურნეობის კუთხით, ეკონომიკის კუთხით, რომ მათ საკუთარი კონტროლის ქვეშ აიყვანონ სიტუაცია. კი ბატონო, მოგესალმები და პირველ რიგში მინდა ძალიან დიდი სოლიდარობა გამოვხატო აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის მიმართ. ძალიან მიხარია ჩვენ პირველად არ ვართ თქვენთან ჩართვაზე და იმედია ეს გაგრძელდება ჩვენი თანამშრომლობა და ურთიერთობა. რაც შეეხება ამ საკითხს, ნამდვილად რაღაცა მე ეს ისტერიკა, ცოტა პანიკა გადამდებია ხოლმე და სამწუხაროა, რომ ეს ამ კადრებს ესე ყოველდღიურად ხედავთ. პასუხისგებლობაზე თუ ვისაუბრებთ, პირველ რიგში რა თქმა უნდა, როდესაც ესეთი საგანგებო სიტუაცია არის, პასუხისგებლობა ეკისრება ხელისუფლებას, ეკონომიკის სამინისტროს, სოფლის მეურნეობის სამინისტროს. ანუ პირველივე შემთხვევა, როგორც კი გახმაურდა საქართველოში, მე ჩემ სოციალურ გვერდზე დავსი კითხვა სადვარც სასურსათო უსაფრთხოების თვალსაზრისით. ანუ სასურსათო უსაფრთხოება ნიშნავს ქვეყანაში საკმარისი სურსათის არსებობას და ამ სურსათის ხელმისაწვდომობას. სამწუხაროდ აქამდე წინა წლები ჩვენ ვიცოდით, რომ ქვეყანა 70%-ზე მეტ პროდუქტს მოიხმარს იმპორტირებულს, რაც იმ პირობებში, როდესაც ვთქვათ, შეიძლება შეფერხება იყოს მოწოდების საზღვრების ჩაკეტვის და ასე შემდეგ, არც თუ ისე სახარბიელო მდგომარეობაა, მაგრამ მეორეს მხრივ მოსახლეობას თითოეულ ჩვენთანგანაც გვაქვს გარკვეული პასუხისგებლობა, რომ არ აუყვეთ ამ პანიკას და არ მოვიმარაგოთ სტიქიურად ეს პროდუქტები, მით უმეტეს ამ პროდუქტებს თავისი ასე ვთქვათ შენახვის პირობები, ვადები და ბევრი სხვა მოთხოვნა აქვს. დიახ, ზუსტად ეს ფაქტორია ძალიან საინტერესო, როდესაც საუბრობს სურსათის უვნებლობაზე და სასურსათო უსაფრთხოებაზე და როდესაც მოქალაქეებს მომარაგებული აქვთ ძალიან ბევრი პროდუქტი, რომელთა ვადაც შეიძლება რამდენიმე დღეში გავიდეს. ამ შემთხვევაში რა საფრთხის ქვეშ არიან და ვართ ზოგადად ქვეყანაში?
ერთ გარემოებას მინდა გავუსვა კიდევ ხაზი, რომ საზღვრები ჩაიკეტა, ანუ ქვეყანაში არ შემოვა ტურისტი, არადა ჩვენ წინა წლებში ვამაყობდით შარშან მაგალითად, რომ 3.5 მილიონიანმა ქვეყანა 9 მილიონ ტურისტს უმასპინძლეთ, ანუ თუ წინა წლების ვთქვათ სიტუაციიდან გამომდინარე მხდა მარაგების შეკვეთა და დაკვეთა და ჩამოტანა, შეიძლება პირიქით რაღაც პროდუქცია, განსაკუთრებით ძვირადღირებული ტურისტზე გათვლილი პროდუქტი, როგორიც არის მაგალითად დელიკატესები, ძეხვები, სოსისები, ყველი და ასე შემდეგ, შეიძლება პირიქით მათი გაყიდვის საკითხიც დადგეს, იმიტომ რომ ალფუჭებადია. მე სურსათის უნებლობის თვალსაზრისით მინდა რამდენიმე მიმართულებით გავამახვილო ყურადღება. თუნდაც ის, რომ ჯერ დავიწყოთ ყველაზე მარტივ, რასაც მასიურად მოსახლეობა ყიდულობს, მშრალ პროდუქტს, ბურღულეულს, მაკარონს და ასე შემდეგ. ანუ მშრალი პროდუქტიც კი თუ არ იქნა დაცული მისი შენახვის პირობები, შეიძლება საფრთხეს წარმოადგენდეს. რისი თქმა მინდა, ანუ მათ აწერიათ, რომ ვთქვათ 20-25 გრადუსი ტემპერატურა, 70-75% არის ფარდობითი ტენიანობა, ეს არის მათი შენახვის პირობები. ანუ თუ ოჯახს არ აქვს საკმარისი ფართი სივრცე აი ამ საწყობისთვის, ანუ ეს უნდა იყოს კარგად განიავებული სივრცე, სადაც პროდუქტის დასაწყობება მოხდება სათანადოდ და ეს არ მოხდება ვთქვათ ნესტიან სარდაფში, ან აიმანზე სადაც შეიძლება დასვლდეს ეს პროდუქტი. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია მივაქციოთ ყურადღება ტენიანობას, რომ არ გამრავლდეს, არ მოხდეს თუნდაც შეფუთულ პროდუქტში, ბურღულეულში, მშრალ პროდუქტში, სუნელებში, თხილში, ნიგოსში, ნებისმიერ მშრალ პროდუქტში შეიძლება ეს მოხდეს ობის სოკოს გამრავლება. ოფისოკო თავისთავად პათოგენი არის და შეიძლება მოწამვლა გამოიწვიოს, ასევე რაც არასასიამოვნო არის, ეს არის, რომ ის წარმოქმნის გამრავლებისას მიკოტოქსინებს, აფლატოქსინს, მაგალითად ოხრატოქსინს და ასე შემდეგ, და შეიძლება და ეს კანცეროგენები არის და შეიძლება სერიოზული ზიანი მივაყენოთ საკუთარ ჯანმრთელობას. ანუ როდესაც ჯანდაცვის სისტემა ისე და ძალიან დატვირთულია და თითოეული სამედიცინო პერსონალი გჭირდება იმისთვის, რომ მიხედოს კორონავირუს, ამ დროს ძალიან უნდა შევეცადოთ, რომ სურსათის მიერი მოწამლების გამო არ აღმოჩნდეთ, თქვათ, ამ სისტემის ნაწილი, არ დაგჭირდეს სამედიცინო პერსონალი და ჩარევა და მოგუფრთხილდეთ მაქსიმალურად ჩვენ თავსაც და მთლიანად ჯანდაცვის სისტემას. ეს წესები გავითვალისწინეთ. ეგეთ ასე ერთ ჩაგეკითხებით, სანამ თქვენ აი ამ მიმართულებას განავითარეთ, რადგან საუბრობდით, ერთი არის, როდესაც უკვე შეიძინე სახლში მიიტანე, თუმცა მეორეა შეძენის უშუალო ადგილი. მეც მარიამს როდესაც შევდივარ სუპერმარკეტებში, ხშირია, როდესაც აი თუნდაც ორცხობილები ყველი ისე იყიდება, რომ არის ხილული ხელშესახები შეიძლება იყოს და არ არის შესაბამისად დალუქული, შეფუთული და ასე შემდეგ. აი აქ კონტროლის და პრევენციის საკითხში სად შეიძლება რომ სახელმწიფოს როლი გამოიკვეთოს, თუნდაც სურსათის უვნებლობის ან ეროვნული სამსახურის ზედამხედველობის ნაწილში, რა შეიძლება რომ გააკეთოს, აი მაკონტროლებელი მექანიზმების კუთხით რა შეგიძლიათ რომ გითხრათ? ხო, ძალიან საინტერესო კითხვა. დღეს როცა ყოველი აპიკი, ყოველი ასე ვთქვათ რესურსი ქვეყანაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მიზნობრივად იხარჯებოდეს, მაკონტროლებლის მუშაობა აუცილებლად უნდა გადაფასდეს, აბსოლუტურად განსხვავებული უნდა გახდეს. ანუ მაკონტროლებელი უნდა იყოს მომხმარებლის ინტერესების დამცველი პირველ რიგში. სამწუხარო ბოლო წლების ტენდენციას რასაც უყურებთ, მაკონტროლებელი რაღაცა ჩამოყალიბდა ესეთ სადამსჯელო სამსახურად, ძირითადად ჯარიმების ენით ესაუბრება ბიზნეს, არადა დღეს ამის დრო არ არის. უბრალოდ უნდა ყველამ ერთად ვიზრუნოთ იმაზე, რომ გადავრჩეთ, ანუ არ მინდა დავამძიმო, მაგრამ ნუ ეს რაღაც უნდა გადავაგოროთ, ხო, ეს პერიოდი, სანამ ზაფხული მოვა, სანამ გავარკვევთ რა ხდება კორონასთან დაკავშირებით. ანუ მაკონტროლებელმა უნდა იმუშაოს, აუცილებლად უნდა იმუშაოს, ოღონდ არა ჯარიმების ენით, არამედ ყოველდღიური კონსულტაციებით, საუბრით, ცნობიერების ამაღლებით. აი მე კი არ უნდა, მეც რა თქმა უნდა სპეციალისტი ვარ და უნდა გესაუბრებოდეთ, მაგრამ ისევე როგორც ვთქვა, ჩვენ ჯანდაცვის სისტემის წარმომადგენლები დილაშვა დღეზე საღამოს მართავენ პრეს კონფერენციებს
ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა, რომ სურსათის უნებლობაზე პასუხისგებელი უწყების წარმომადგენლებიც ასევე საკმაოდ ხშირად და ინტენსიურად გამოდიოდნენ ეთერში, გადაცემებში და გვიხსნიდნენ ამ წესებს. ყველაზე მარტივი წესი მე ახლა მინდოდა ზუსტად მალფუჭებად პროდუქტს გადასვლა. ეს არის მაღალი რისკის პროდუქტები მიკრობიოლოგიურ ის რაც პირდაპირ დაუყოვნებლივ ახდენს ხოლმე ჩვენს გავლენას, ჯანმრთელობას გავლენას. ეს არის პათოგენური მიკროორგანიზმები, ანუ ჩვენს ისეთ ენაზე რო ვთქვათ, მოვიწამლებით ხოლმე, ასე ვთქვათ. ეს ძირითადად მიკროორგანიზმების, პათოგენური მიკროორგანიზმების გამოხდება, ანუ ბაქტერია, ვირუსი, საფუარი, პროტოზოა და ასე შემდეგ. დიახ, ვირუსი არის ერთ-ერთი სურსათის მიერ მოწამვლის მიზეზიც და ამაზე სურსათის უნებლობაში ჩვენ ძალიან დიდი ხანია ვიცით, საუბრობთ იგივე ხელების დაბანაზე. მოდით ისევ და ისევ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ხუთ ძირითად პრინციპს გეტყვით, რომელიც ნუ რამდენი წელია უკვე არსებობს და საუბრობ ამაზე. პირველი, ისევ და ისევ ხელების დაბანა, ანუ სისუფთავე, ზედაპირების სისუფთავე, პროდუქტის სისუფთავე და ხელების სისუფთავე. როგორც ვნახეთ, კორონა სამწუხაროდ რამდენიმე საათიც კი ძლებს ზედაპირებზე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, დიახ, ზედაპირების ხშირი დამუშავება, პროდუქტის მაქსიმალურად ისეთ პირობებში გაყიდვა და ეს არ უნდა იყოს გარევაჭრობა, ეს არ უნდა იყოს უკონტროლო პირობებში, როცა არ ვიცით წარმომავლობა ხორცის, თევზის, ქათამის, რძისა და რძის პროდუქტების. ანუ მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ კონტროლირებულ პირობებში შევიძინოთ და იმ გაყიდვის ობიექტებმა უნდა მათ ისედაც აქვთ ეს ვალდებულება, უნდა გაზარდოს სიხშირე რეცხვა დეზინფექციის ჩატარების. მეორე წესი, ეს არის აუცილებლად გასათვალისწინებელი, პროდუქტი კარგად დავამუშავოთ თერმულად, ანუ კარგად შევწვათ, კარგად მოვხარშოთ და თავი შევიკავოთ უმი კვერცხის მოხმარებისგან ან ისე სისხლიანი პროდუქტის მოხმარებისგან, რომელიც მამაკაცებს უყვართ ხანდახან ცვრიანია, ასე ვთქვათ, ანუ კარგად თერმულად დამუშავებული პროდუქტი მოვიხმაროთ. და თუ არ გვაძლევთ მაგალითად ნუ სალათი ან რაღაც ამის საშუალებას, რომ მეორე დღეს წამოვადუღოთ, ინგრედიენტები მოვამზადოთ, მაგრამ შევაზავოთ უშუალოდ მოხმარების წინ. მესამე აუცილებელი წესი, ეს არის გამიჯნვა, ანუ ჯერ კიდევ რომ მოხაშვა შეწყვეტდება იმ პროდუქტს, აუცილებლად ცალკე დავამუშავოთ, მერე ხელები დავიბანოთ და რაც უკვე მზად არის მოხმარებისთვის, პური, ყველი, ასე ვთქვათ, ბოსტნეული, ის ცალკე დაფაზე დანითხელებით დავამუშავოთ და ეს საპონი გქონდეს აუცილებლად ნიჟარასთან. მეოთხე წესი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, შენახვის ტემპერატურა. მალფუჭებადი პროდუქტისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, თითქმის ეს ახლა უკვე გარე ტემპერატურა იწევს, გაზაფხული მოდის, კორონას შეებრძოლება, მაგრამ მეორე სხვა პროდუქტებისთვის ცუდია. ანუ თუ უბრალოდ აივანზე ინახავ და აქამდე მოსახლეობა პროდუქტს აწიეს, უკვე შეუძლებელი იქნება, იმიტომ რომ პროდუქტს თუ მაცივარი, ანუ თუ ცივად უნდა ინახებოდეს, ეს უნდა იყოს 5 გრადუსი, თუ ყინული გაყინვა ჭირდება, ეს არის მინუს 18 და საყინულე, და თუ ცხელი უნდა იყოს კერძი, აუცილებლად 60 გრადუს ზემოთ 70, ანუ უნდა წამოვადუღოთ. აი ამ პაკინოსთან დაკავშირებით ალბათ ამდენი რაოდენობის პროდუქტის შეძენისას ძირითადად დიასახლისები ცდილობენ, რომ გაყინონ პროდუქტი. აქ ძალიან მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, რომ გაყინვა არ ყავს მიკროორგანიზმებს, ის უბრალოდ აჩერებს გარკვეულ მიკროორგანიზმების გამრავლებას და როგორც კი ისინი უფრო თბილ ტემპერატურაში აღმოჩნდნენ, უფრო სწრაფი ტემპით იწყებენ გამრავლებას. ამიტომ გაყინვისთვის აუცილებლად გავყინოთ პატარ-პატარა ულუფება, ზუსტად იმ რაოდენობის, რომელსაც როგორც კი გამოვიღებთ საყინულედან, მაშინათვე შევძლებთ თერმულად დავამუშავოთ, ანუ მოხაშოთ ან შევწოთ და გალღობა არ უნდა მოხდეს ოთახის ტემპერატურაზე, არამედ თუ გჭირდება მეორე დღეს, წინა დღეს გადმოვიტანოთ საყინულედან მაცივარში და ისე გავალღოთ. და ბოლო წესი, ზუსტად ის რაც თქვენ ახსენეთ, მეხუთე, და ეს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ძალიან სასიამოვნო ლამაზი ვიდეოს სახითაც უდევს ხუთი გასაღები პრინციპი, შეგიძლია თქვენც დაატრიალოთ თქვა თქვენს ეთერში. ეს არის, თუ თავიდანვე არ გვექნება კარგი ნედლეული და წყალი, ჩვენ კარგი პროდუქტი იმისგან არ გამოგვივა. ანუ თუ საეჭვო ადგილას არის შეძენილი, თუ არასაიმედო ადგილას არის შეძენილი,
იდვამდე თუ ამიდის მანქანი საბარგულში იყო, მზეზე იყო, დახზე ასე იყო, თქვათ და დაბინძურების საფრთხის წინაშე იყო, ამ ნედლეულისგან ჩვენ კარგი პროდუქტი არ გამოგვივა. Да, არის გარკვეული პროდუქტები დავასრულებ ეხლავე, ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას მინდა გავუსვა ხაზი, რომლისგანაც ჯობია რომ თავი შევიკავოთ. ეს არის მნიშვნელოვანი, მაგალითად, გაურკვეველი წამალო სოკო. სოკოს იცით, საკმაოდ ძლიერი ტოქსინი აქვს, ამიტომ თუ არ ვიცით ნამდვილად რა სოკოა, ჯობია არ მოвихმაროთ. კიდევ შებოლილი, განსაკუთრებით თევზი, შებოლილი თევზი არ არის ხოლმე, სამწუხაროდ ჩვენთან ხშირად იბოლება მაშინ, როცა ის უკვე თოთხლად გაყიდვის, ასე ვთქვათ, ვიზუალი დაკარგული აქვს რაღაცა, არ არის სათანადო კონდიციაში, მაშინ იღბავენ ხოლმე და ბოლავენ და ასეთი პროდუქტებისგან ჯობია თავი შევიკავოთ, ასევე საკონდიტრო პროდუქტებისგან, რომელსაც ძალიან მოკლე ვადა აქვს, მაგალითად ტორტები, ნამცხვრები, რომელშიც ბევრი ცხოველური წარმოშობის ნედლეულია გამოყენებული, ისეთი როგორცაა ცხიმები, კარაკი, კვერცხი და ასე შემდეგ. აი ესეთი პროდუქტებისგან ცოტა ხანი ჯობია რომ თავი შევიკავო და იგივე ნამცხვარი თუ გვიყვარს და ბავშვების სახლში არიან ახლა და გთხოვენ, შედარებით მშრალი და უფრო კარგად თერმულად ამუშავებული ილეული გამომასწინებელი. დიახ, ქალბატონო ეკატერინე, ძალიან საინტერესო და სასარგებლო რჩევები მოვისმინეს თქვენგან. დღეს ასევე ძალიან საინტერესო და ნიშანდობლივი რეკომენდაცია გაიცა რესტორნებისა და კაფე-ბარების მიმართულებით, რომ შეწყვიტონ, ასე ვთქვათ, სტუმრების მიღება და თანდათან გადავიდნენ მიტანის სერვისზე. ეს ყოველივე როგორ აისახება და რა ვითარება დადგება იმ შემთხვევაში, თუ რეალურად მომსახურების სფეროში სექტორი დაიხურება. იცით რა, აი ისევ და ისევ აქ მთავრობის და სახელმწიფოს როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი. დიახ, უნდა გაჩერებულიყო და უნდა გაჩერდეს და მე კიდევ უფრო დამატებით ვიტყვი, მთელი მოსახლეობის გასაგონებს შეიძლება ძალიან არაპოპულარული რომ ეს ვამბობ, მაგრამ ხვალ სამშაბათია, ქელეხების დღე არის, როგორც იცით, სარიტუალო დარბაზები სამწუხაროდ საქართველოში გვაქვს ტრადიცია 200-300 კაციანი ქელეხების გადახდის. ამას ცოტა ხანი უნდა დავემშვიდობოთ. თუ გვინდა რომ ეს პროცესი რაღაცნაირად გადავაგოროთ, გავცეთ ის, თუ უკვე მზად არის ის სურსათი, დავარიგოთ, ქვემოქმედებით დავკავდეთ, მაგრამ ესე 200-300 კაცი ერთად არ შევიკრიბოთ და მაქსიმალურად შევზღუდოთ. აი ეს ურთიერთობის წრე და ეკონომიკა კი სამინისტრომ იქნება თუ თავრობამ, ყველაფერი უნდა ქნას, რომ მაქსიმალურად, აი როგორც რუსეთის საზღვარი რო დაიკეტა, რაღაცა ყველა მერთად გადავწყვეტეთ და უფრო მეტად მიმოგზაურეთ საქართველოში. ჩვენ გადავაგორებთ კორონას აუცილებლად, ჩვენი კაფეები, რესტორნები ორმაგი ძალისხმევი დაუბრუნდებიან თავის საქმეს, დარწმუნებული ვარ ცოტა ხანში, მაგრამ ეხლა უბრალოდ უნდა თითოეულ ჩვენთაგანიც უფრო მეტად სახლში უნდა ვიყოთ და მათაც უნდა იყოს თავის წილი პასუხისგებლობა და უნდა შეაჩერონ მუშაობა. რა თქმა უნდა, მიტანის სერვისი არის ერთ-ერთი საშუალება, ოღონდ აქ, როგორც აქამდე კორონას დროსაც, ბევრად მეტი თავის დაცვა არის საჭირო, ანუ ჰიგიენა, ტრანსპორტირების ნაწილში. დიახ, ტრანსპორტირება, დიახ, ძალიან ჩანთამაცივრები, თუ ცივად მიგვაქვს პროდუქტი, სალათები, მაიონეზიანი მაგალითად, და თუ ცხელი მიგვაქვს კერძი, აუცილებლად თქვათ იგივე მოტანილი კერძის თავიდან გაცხელება, ამოდუღება, გადადუღება თუ არის ამის საშუალება. მიტანის დრო უნდა იყოს მაქსიმალურად მოკლე, რომ არ მოასწროს პროდუქტმა გაფუჭება. რაღაცა გადასახედი იქნება თვითონ მენიუზეც, თქვათ იმ პროდუქტების მიწოდებაზე უნდა გადავიდეს, რომელიც უძლებს აი ამ ტრანსპორტირებას და მაუფუჭებადი პროდუქტები ცოტა ხანი თავი უნდა შევიკავო და კარგად, ისევ და ისევ კარგად შემწვარი, კარგად მოხარშული პროდუქტი, რომელიც შედარებით უძლებს ამ ტრანსპორტირების რეჟიმს. და მაიონეზი, აი განსაკუთრებით ზაფხულში, სითბოში მაიონეზიანი პროდუქტები არის ხოლმე რისკი, ამისგან შევიკავო თავი და სუფთავე. პირველ რიგში ამას მუდმივად ვსაუბრობ და უხსნით, ახლა 10 მაგად პერსონალი არის პირველ სამეულში, რომელიც სურსათის მიერ მოწამლებს იწევს ხოლმე, ამიტომ მათი ხელების დაბანა ტუალეტის შემდეგ, მოწევის შემდეგ, მობილურის გამოყენების შემდეგ,
სამუშაო ობიექტზე შესვლის შემდეგ, მგზავრობის შემდეგ 10 მაგი პასუხისგებლობა აქვთ, რომ ხელები დაიბანონ და ეს უკვე ყველამ ძალიან ბევრჯერ ნახეთ, 20-30 წამი და წესები და ეს უნდა დაიცვან აუცილებლად. ხალხო ნეგატეგე, ჩვენ სამწუხაროდ ძალიან ცოტა დრო გვაქვს და უნდა დაგემშვიდობოთ, მადლობას გეტყვით თქვენ ესეთი პრაქტიკული და სასარგებლო რჩევებისთვის და იმედი გვაქვს ჩვენი ჩათვლით, რომ ყველანი პასუხისგებლობით მიუდგებით იმ სიტუაციას. და გავითვალისწინებთ ამ საჭირო რჩევებს. და რა თქმა ხელების დაბანა არის ყველაზე. ჯანმრთელობას გისურვებთ. თქვენც ასევე. ჯანმრთელობას გისურვებთ. მადლობა თქვენც ასევე, კარგად ბრძანდებოდეთ. ეკატერინე ბურკაძე სურსათის უნებლობის ექსპერტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ვსაუბრობდით სწორედ კორონავირუსთან დაკავშირებით აღნიშნულ საკითხზე სურსათის მიმართულებით. არაერთი მითიც გავრცელდა, თუმცა ის რჩევები, რასაც ჯანაცვის სოფლი ორგანიზაცია გვაძლევს და რაც ჩვენ ამდენიმე წუთს წინ მოვისმინეთ, აუცილებელია რომ გავითვალისწინოთ. და ივანე, ახლა უნდა გადავიდეთ შემდეგ თემაზე. კორონავირუსის ფონზე შეიძლება იყოს რაღაც თემები, რაც გამოგვჩეს, ასე ვთქვათ, თვალთახედვიდან, მაგრამ არ უნდა გამოგვჩეს და მნიშვნელოვანია, რომ ვისაუბროთ, მაგალითად, უკვე მესამე დღეა ტყიბულელი მეშახტეები დასაქმებულ კომპანიასთან და სახელმწიფო წარმომადგენლებთან ითხოვენ შეხვედრას, თუ რა მოთხოვნები აქვთ და რა რეალობა აქვთ. რუსლან ბუცხრიკიძე, ტყიბულელი მეშახტე ჩაგვერთვება და მოგვეყვება უფრო მეტს. დიახ, როგორც ვიცით, ბატონი რუსლანი პირდაპირ ეთერში გვერდება სატელეფონო ჩართვით. როგორ გესმით ჩვენი საღამოშვიდობისა? გამარჯობა. ბატონ რუსლან, გვაინტერესებს ბოლო მოვლენები, რაც განვითარდა თქვენს ირგვლივ. ჩვენ თქვით უკვე, რომ უკვე მესამე დღეა, რაც გინდათ თქვენ გსურთ შეხვედრა. რა არის თქვენი მთავარი მოთხოვნები, რასაც თქვენი გაერთიანება ითხოვს და რამდენად მოდის როგორც სახელმწიფო, ასევე კომპანიის წარმომადგენლები იმისთვის, რომ დასწრეთ ერთმაგიდასთან და რაღაც საერთო კონსენსუსს მიაღწიოთ? ჩვენ გისმენთ. მოგესალმებით, მადლობას გისმენთ ზევის დათმობისთვის. რაც შეეხება რაიმე დათმობაზე დამოკლეს კომპანიის მხრიდან, დაჯერობით არაფერი არ დამოსულა, გარდა ისევ იმ სიტყვიერი დაპირებებისა, რასაც სიტყვიერად პირდება კომპანია და რაც ზადეთ კატეგორიულად საცხადესოს ყველაფერი დოკუმენტარია დაგვისაბუთოს. ხოლო რაც შეეხება მოთხოვნებს, ჩვენი მოთხოვნები ამ შემთხვევაში კომპანიასთან უსაფრთხოების თემას არ შეეხება, რადგან ჩვენ თვლით, რომ აზრი არ აქვს კომპანიასთან უსაფრთხოების თემებზე ლაპარაკს. ხოლო უსაფრთხოების თემებთან დაკავშირებით ჩვენ კითხვები გაგვაჩნია სახელმწიფოს მიმართ, ასევე სახელმწიფოსთან კითხვები გაგვაჩნია DMT-ს დადებულ დასკვნასთან დაკავშირებით, თუ რატო არ გაეცნო მთელი ახლეს განმავლობაში მეშახტეებს DMT-ს დადებული დასკვნა და რატო არ მიდის დასკვნის მიხედვით იმ უსაფრთხოების ნორმების აღმოფხვა და იმ დარღვევების გამოსწორება, რაც DMT-ს დასკვნაში არის მეტი თემა. დიახ, ბატონო რუსლან, საინტერესოა, თუ იყო გამოხმაურება ამ დღეების განმავლობაში კომპანიისგან ან სახელმწიფო უწყებებისგან? კომპანია შემიძლია გითხრათ, რომ პეტაპი უარსაცხადეს პირადად ჩემთან საუბარში და ასევე რამდენიმე მეშახტესთან საუბარში. შეიძლება რაღაც გარკვეული ჯგუფებს შეხვდა, თუმცა რაიმე დათმობებზე წამოსვლაზე არ ქონია მას საუბარი. კატეგორიულად აცხადეს, რომ არანაირ საბუთზე დოკუმენტალურად არანაირ დაპირებას ისა დაადასტურებს და გაამტკიცებს, ხოლო სახელმწიფო მხრიდანაც არ ყოფილა არანაირი გამოხმაურება, საერთოდ ჯერჯერობით არავინ არ შექმნიანებია თუ არ ჩავთვით ქალაქის მერს, რომელიც დღეს აქციის ფონზე გამოვიდა და გაესაუბრა ხალხს. დიახ, ბატონო რუსლან, თქვენ ქონდათ როგორც ახსენეთ საპროტესტო მსვლელობა, საინტერესოა მოვლენების განვითარების კუთხით შემდგომში, იმ შემთხვევაში თუ ეს მოლაპარაკება არ შედგება, რას გეგმავთ, რა იქნება თქვენი შემდეგი ნაბიჯები? ეს აქცია შეიძლება კომპანიამ და ზოგადად სახელმწიფო მარჩატოლოს გამოფხილებლად, თუ კი რაიმე ზომები არ იქნება მიღებული მსაფრთხოებასთან დაკავშირებით და რაიმე ზომები არ იქნება კომპანიის მხრიდან მიღებული, რომ დათმობებზე წამოვიდეს და ის რასაც სიტყვიერად და მოსეს დოკუმენტალურად დაამტკიცოს და ყველაფერი ისე გააკეთოს, როგორც მას კანონია ვარდებულებს, მაშინ ჩვენ იძულებული ვიქნებით მოვლენები უფრო იმ ეტაპზე გადავიტანოთ და შესაძლებელი არის კარებით გავშალოთ და შემშილობაზე და წავიდეს საუბარი, თუმცა ამაზე ლაპარაკი ჯერ ადრეა. ჯერ ჩვენ ისევ იმედი გვაქვს, რომ დიალოგის რეჟიმში გადაწყდება და მოგვარდება ეს და. დიახ, ბატონო რუსლან, თქვენ აღნიშნეთ, რომ ქალაქის მერი გამოეხმაურა და შეხვდათ, საინტერესოა როგორია მერის პოზიცია და ასევე როგორ მერის პოზიცია არის, როგორც რიგითი მოქალაქის, რომელსაც არანაირი ძალა არ შეცეს, გარდა იმისა, რომ გვეუბნება, რომ სახელმწიფო უწყებები უკვე ჩართული არიან ამ თემაში და მათ დაუგზავნეს, მათ მიაწოდეს ეს ინფორმაცია, რაც ამჟამად ქალაქში ხდება.
Так, потому что он даже гоинтересует, да, если он чё гвоздь мы витаребат зарис, как она считает, так и тхеби, разве чё он телекурис гамбашчу сауброт, у меня стилат коронавирус, тхе, батумца, а и сорт вируса на кавшире видам, эпит витаребат стан на кавшире видет, квени, ткат тавше крис, так и тхе, арубис гашла, да, и так и тхеби, рам теле другой цармоги дгениет, скола переда, я удро башит, квенту из дроиз гамона хуис. Утхит рано, бить его сгадать, кому-то про конкретно отрагует хватит. Да, да, и да, чем солдат, капитан, рыбак, как она сидит, он гонял его бацарита, а мы с камо викаю, чем где-то браваться, раман зиме были, когда схватили это весь мир, да, чем ты еще дыгал, сахарцыковского морего, считай, что когда солдат, башка, адребули, сурам, гонял его бар, из магра, там не за инда, минда, если это утро, мы шахтаем, если ты сука, не шнел бы, а ара, но корона шея, рыба, она там не нужду, шахта считает губы, бьем, тот ухер пособито, да, шимшилши злазец мидным, мида да гитхат. Вам шат хваши мешахта и все тети мозгона, зустат хэт пособито регеба, ромелис компании с моцпенис мизезит мохталя. Уга я там не срочно, а сети зима ситуация сана, скаушири, мас учив, суга, им же, гай я зростал, холя пери, сега, кето с квадро, гош, могу тету сахет, сега, изоляция, шиви, гота, ути это вакал, тут хафт. Батон Руслан, Мадлоба, чартуистис, ჩვენ წარმატებებს გისურვებთ აი ამ პროცესში. ჩვენ შევძებით ეტაპობრივად, ჩვენ შემოგეხმიანოთ და გავიგოთ ბოლო ვითარება, რაც თქვენთან ხდება და კიდევ ერთხელ მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის და ჯანმრთელობას გისურვებთ თქვენ და ყველა თქვენს მეგობარს და ივანე, ისიც უნდა აღვნიშნოთ, წარმატებებს ვუსურვოთ ჯანმრთელობასთან ერთად და ისიც აღვნიშნოთ, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა და პირველი წელი, როდესაც მეშახტეები თავიანთი რეალობის და პრობლემების შესახებ საუბრობენ და უნდათ სახელმწიფოსგან თუ კომპანიისგან უფრო მეტი ყურადღება და დახმარება მიიღოს. ხარჯერა ძალიან მნიშვნელოვანია. რუსლან ბუცხრეკიძე, ტყიბულელი მეშახტე იყო ჩვენი გაცემის სტუმარი და შემდეგ თემაზე უნდა გადავიდეთ. ჩვენ უნდა შემოგვერთდეს ჩვენი გაცემის ბოლო სტუმარი მაია შიშნიაშვილი, კოალიცია მოძრაობა ცვლილებებისთვის დამფუძნებელი და უნდა ვისაუბროთ ქალბატონ მაია, მოგესალმებით. Როგორ გესმით ჩვენი? ჩვენ უნდა ვისაუბროთ კანონ პროექტის შესახებ, რომელიც შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებრივი მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის მზადდება. აღნიშნული კანონ პროექტის, ესე ვთქვათ, განხილვა დღეს პარლამენტში იყო, როგორც ვიცით, ჩვენ 2 საათზე ჩანიშნული და ბოლო ინფორმაცია გვაინტერესებს, ქალბატონ მაია, თქვენგან რა ვითარება? ჩვენ ვიცით, რომ ეწინააღმდეგებოდით ამ განხილვას იმის ფონზე, რომ კორონავირუსი მძვინვარებს ჩვენს ქვეყანაში და ხალხმრავალ ადგილზე ასეთ მნიშვნელოვან თემებზე, ესე დაჩქარებულად ამ თემების განხილვა თქვენ არ ამიზან შეწრულად მიგაჩნდათ. რა ვითარებასთან გვაქვს საქმე და როგორია ბოლო ახალი ინფორმაცია? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა, რომ ჩვენთვის ეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის მნიშვნელოვან თემებს ყოველთვის აშუქებთ და ეხმიანებით. Да, დღევანდელი მოსმენის შესახებ მინდა გითხრათ, რომ ძალიან წარმატებით ჩაიარა, წარმატებით ბრწყალებში ვამბობ, ჩაიარა ამ კანონ პროექტის პირველმა მოსმენამ და მიღებული იქნა პირველი მოსმენით. და ზოგადად მინდა გითხრათ, რომ მხოლოდ დღევანდელ შეხვედრას არ ეხებოდა ჩვენი პროტესტი, ჩვენ მანამდეც ჰქონდა შეთავაზება იმ ჯგუფთან, რომელიც კანონ პროექტის განხილვებზე მუშაობს და დღეს არა, ეს დაიწყო ჯერ კიდევ დაახლოებით ერთი კვირის წინ, როდესაც გამოცხადდა, რომ დაანონსდა, რომ ამ კანონ პროექტის განხილვები დაიწყებოდა. ჩვენ მაშინვე ვთქვით, რომ ვინაიდან უკვე დაიძაბა სიტუაცია და ეპით არა კეთილზე საიმედო გახდა საქართველოში ვითარება კორონავირუსთან მიმართებაში და დაიწყო რიგი შეზღუდვები. მაგალითად, სკოლები დაიხურა, არ გადაგები, ცოტა ადრე გადმოვიდა. შემდგომ კიდე ყოველდღიურად ეტაპობრივად კიდევ რაღაც ახალი შეზღუდვები ედგინდებოდა ქვეყანაში. აქედან გამომდინარე, ჩვენ შევთავაზეთ დაახლოებით მინიმუმ ერთი კვირით ადრე, რომ ეს განხილვები კანონ პროექტის მოგვიანებით ჩაენიშნათ, ანუ მას შემდეგ, რაც სიტუაცია უფრო თვალნათელი იქნებოდა, როგორ განვითარდებოდა ქვეყანაში და
შემდგომ უკვე დამშვიდებით და წყნარებით მოგცემოდა იმის საშუალება, რომ ამ განხილვის პროცესში ჩართულიყავით. მით უმეტეს, რომ წინა მოსამზადებელ პერიოდში, პროექტის მოსამზადებელ პერიოდში, ჩვენ აბსოლუტურად არ ვიყავით ჩართული. ანუ ჩვენ, როდესაც ვლაპარაკობ, აქ არის საუბარი პირველ რიგში კოალიცია მოძრაობა ცვლილებებისთვის ორგანიზაციაზე, რომელიც უპირატესად მუშაობს ერთადერთი ორგანიზაცია ჯერჯერობით, რომელიც რამოდენიმე მშობელთა ორგანიზაციას აერთიანებს და უპირატესად მუშაობს ფსიქიკური და ინტელექტუალური დარღვევის მქონე ადამიანებზე. ანუ ეს არის ძალიან დიდი ჯგუფი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა, რომლებიც ძალიან რთულად ახერხებენ თვით ადვოკატირებას. ეს ახალი ამბავი არ არის და მარტო საქართველოში არ ხდება. ეს საერთოდ მსოფლიოში ესე ითვლება, რომ სამწუხაროდ ყველაზე მოწყვლადი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები არიან ეს ჯგუფები. ამიტომ ძალიან გვჭირდებოდა, რომ ჩვენი ხმა, ანუ ამ შემთხვევაში მშობლების ხმა, რომელიც ახმოვანებენ აი ამ დიდ ჯგუფს, რამენაირად ასახული ყოფილიყო კანონში და რაც მთავარია, განხილული ყოფილიყო დისკუსიებში, ჩართულობის შესაძლებლობა ქონოდა და დისკუსიების შედეგად ასახული ყოფილიყო ჩვენი მოსაზრებები აქ. ხალბატონ მაია, სწორედ ეს ფაქტორია ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ როგორ შეაფასებთ, რატომ არ მოხდა თქვენი ამ სურვილის გათვალისწინება? როგორც აღნიშნეთ, ეს არ იყო მხოლოდ დღევანდელ განხილვასთან დაკავშირებით, იყო მანამდეც. რატომ არ მოხდა თქვენი ჩართულობის ფაქტორის გათვალისწინება და რატომ დაჩქარდა, ასე ვთქვათ, ამ კანონ პროექტის განხილვა? იცით, რომ სწორედ მაგას ვეკითხებით ადამიანები ერთმანეთს, არამხოლოდ ჩვენი კოალიცია, არამედ აღმოჩნდა, რომ ჩვენ კოალიციას ძალიან ბევრი უფლებადამცველი ორგანიზაციები და აგრეთვე სხვა საკითხებზე მომუშავე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე აქტივისტთა ორგანიზაციები უერთდებიან და ეს განცხადებაშიც აისახა. ანუ აღმოჩნდა მთელი სპექტრი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების და აქტივისტების არის ამ საკითხებზე მუშაობის განხილვის გადადების მომხრე. რატომ არ მოხდა? ამაზე პასუხი რეალურად ჩვენ ვერ მივიღეთ. ანუ დღეს ქალბატონმა ელისო კილაძე მისაუბრა და გვიპასუხა ტრიბუნიდან იმაზე, რომ მე ვერ მივიღებ ამ პროტესტს, რომ თურმე ჩართულები არ ყოფილვართო და მანამდეც იყო დაგეგმილიო ეს განხილვებიო. მაგრამ არგუმენტი ამის რატო არ, ამაზე არაფერი აღარ უთქვამს. სწორედ მანამდე ჩართულობაზეც ჰქონდა პრობლემა და მანამდეც ვუთხარით და რეალურად ამაზე უარი რომ მივიღეთ, ამიტომ გახდა გასაჯაროვება ჩვენი პროტესტის. და კიდე ვიცით რა არის, როდესაც ვსაუბრობ და დღეს რო ვაპირებდი ლაპარაკს ამ კანონ პროექტზე, დღესაც ჩავყევი კიდე იმ პუნქტებს, მუხლებს, რომელიც გვაწუხებს, რომელიც რეალურად გარანტი არ არის ჩვენი უფლებების და ქავტორანი მაია, ძალიან ცოტა დრო დაგვჭირდა და ბოლო კითხვით, აი თქვენ ზუსტად დაიწყეთ ამ საკითხზე საუბარი, კანონის შინაარსის შესახებ გვინდა კითხოთ, რა არის ის პუნქტები, რაც თქვენთვის პრინციპულად მიუღებელია და რა იყო და რჩება თქვენს ძირითად რეკომენდაციად, რაც კანონმდებლებმა აუცილებლად უნდა გაითვალისწინონ და ამით ჩვენ დაგემშვიდობებით. აი ერთ-ერთი უარი ჩვენ რატოც ვერ დავეთანხმეთ, როდესაც იყო საუბარი, რომ დღეს ონლაინ შემოგვიერთდით, იყო ის, რომ ამ კანონ პროექტში იმდენი ხარვეზია ან არასათანადოდ ასახული ჩვენი უფლებები ამ კანონ პროექტში, რომ უბრალოდ შეუძლებელია თუნდაც ჩამოვთვალო კიდეც, მით უმეტეს ეთერში. შეუძლებელია უბრალოდ. აქ არის რამოდენიმე ფურცლიანი დოკუმენტი შექმნილი პუნქტობრივად, რა ხარვეზები აქვს ამ კანონს. ამიტომ შეუძლებელია ესე თუნდაც ერთი განხილვით, ან 4 საათიანი ლაივ რეჟიმით განხილვით, ან აი ეხლა ამ ეთერში.
ამ ყველაფრის ჩამოთვლას. სწორედ ამიტომ ვამბობდით უარს, როცა საუბარია პროგრესულ კანონზე, ეგრეთ წოდებულ პროგრესულ კანონპროექტზე, ასე უწოდა ქალბატონ მაილისომ ამ კანონპროექტს, მინდა დაგიდასტუროთ კიდევ ერთხელ, რომ ეს არის კანონპროექტი, რომელიც არანაირად არ უდგება გარანტად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს, რომ დაიცვას მისი უფლებები. ქალბატონ მაია, ჩვენ სამწუხაროდ ჩვენ დღეს მეტი დრო არ გვაქვს, მაგრამ თქვენ როგორც თქვით, რადგან არაერთი საკითხია, რომელიც შეგიძლიათ ისაუბროთ, არაერთი დრო, არაერთი საათი სჭირდება, ჩვენ შესაბამისად ამიტომ უთმობთ ჩვენს დროს. ჩვენ უნდა დაგემშვიდობოთ და ბუნებრივი ამ საკითხზე საუბარს ჩვენ გავაგრძელებთ უკვე სხვა გადაცემაში. ჩვენ გემშვიდობებით, ჩვენ წარმატებებს გისურვებთ და კარგად ჩანდებოდეთ და ჩვენს ჩვენი მხრივ, რადგან ასეა საკითხი, პუნქტობრივად ხვალიდან დავიწყებთ ცალ-ცალკე მოკლე-მოკლე შენიშვნებად ამ ჩვენი უფროსო ჩვენი შეხედულებების გამოქვეყნებას საჯარო სივრცეში. მადლობა ქალბატონ მაია, ჩვენ აუცილებლად დაუთმობთ თითოეულ პუნქტს, გადაცემას და ეთერს. მაი, დიახ, მაია შიშნიშვილი, კოალიცია მოძრაობა ცვლილებებისთვის დამფუძნებელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ეს იყო დღეს ჩვენი ბოლო ჰეშტეგი. მაყურებელს ვამშვიდობებით ხვალამდე. ხვალ ზუსტად 19 საათზე გადაცემა ჰეშტეგი დაბრუნდება უკვე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. ასევე არ დაგავიწყეთ აქტიურობა ჩვენს Facebook გვერდზე. დროებით. ნახვამდის.